გესალმებით. ვიდეოში განვიხილეთ როგორ შეიძლება ზაფხულის ფონი შევცვალოთ ზამთრის ფონს, შემოდგომის ფონით. Ანუ ეს ასიჟნავს. Როგორც ხედავთ, ეს არის შემოდგომა ზაფხულზე გადაღებული სურათი, ანუ იმით ვასკვნით, რომ ტყე არის მწვანე. შესაბამისად, ეს არის ზაფხული. Შემოდგომაზე, რა თქმა უნდა, ეს ფონი შეიცვლება, იქნება მოყვითალო, მოწითალო ფერებში. Მოდი დავაჩქაროთ ბუნებრივი მოვლენა და გავიგოთ, თუ როგორი ფონი გვექნება ჩვენ შემოდგომაზე. Ძალიან მარტივად. Photoshop-ის დახმარებით. Პირველ რიგში ვაკეთებ შემდეგ ბრძანებას. Რო გადაყავს სურს უსურს სურს ფონს. Ფერს და ხვდით უფრო ისეც, რომ ადვილად ვაკონტროლოთ. Дублиრება უცლებელია ლეიერის. Ვაკეთებ дублиრებას და შევდივარ image app image. Აქ ვაკეთებ მის სახესულებას ლეიერებში, ამ შემთხვევაში არ ვეხებით, თოლაფ შევისწრებთ ბეზ და შემოდგომის, ასე ვთქვათ, ეფექტს მოაკეთებთ. Კანალებს ვირჩევთ, ასევე გვჭირდება რეჟიმი overlay. Შეიძლება softlight-ს გამოვიყენოთ, მაგრამ softlight-ის გამოვიყენოთ, მაგრამ overlay უფრო მისაღები იქნება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ფოტოსლებები კიდე გვაქვს. Ну, ეს ნორმალურია და ეს იყოს. Ხოაწები, ოკეი, ასევე დაგჭირდება ლაიერის რედაქტირებაც. Შევდივარ ლაიერში. Და შემდეგ განყოფილებას ნიშნავ. Ამის შემდეგ ისევ დამჭირდება მე სურათის რედაქტირება ფერებში. Ოღონდ ამჯერად ლაიერებში ვირჩევ ბეკგრაუნდს, ანუ რა ბეკგრაუნდის რედაქტირება გავაკეთო. Ამ შემთხვევაში მე მაქვს ბეკგრაუნდი და ბეკგრაუნდის კოპი. Ანუ ამ სახელები მაქვს აქ ჩამოწერილი. რა თქმა უნდა, ვირჩევ ბეკგრაუნდს, იმიტომ რომ ორიგინალი ვერსია არის ის B კატეგორია და ნორმალია ვირჩიოთ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ გამოჩნდეს ნორმალურად. ვაწვევი ოკეის. Ну, фонი დახლებით შეიძლება ხამჭირდება განათება, ამიტომ image და auto განათება მივცეთ ავტომატური ეფექტები. ეფექტი იყო ესეთი, ანუ ჩვენ ქონდა ზაფხულის სურათი, გვაქვს შემოდგომის სურათი. შედიგი რა თქმა უნდა ძალიან კარგია, იმიტომ რომ შეიძლება რამოდენიმე ხედით შევხედოთ ჩვენს გადაღებულ სურათი როგორ იქნება, ასე თქვა შემოდგომაზე. Ძალიან საინტერესო ფუნქცია Photoshop-ის ფოტოხელოვნებაში და შეიძლება გამოგვადგეს კიდეც სულ ეს იყო კისურო წარმატებას.